შამშვიდობის მეგობრებო 17 საათი 15 წუთი სრულიად საქართველოში ეთერშია თაკო მელიქიშვილი და რასორია ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები ორი უნიჭიერესი ადამიანი ჩემი სოფო ბედია ულამაზესი უნიჭიერის და ასევე ჩემი მეგობარი და უნიჭიერესი კომპოზიტორი შემსრულებელი კაკი ბოქვაძე მოგესალმებით მეგობრებო გელოდებით ორი კვირა მაინც რა როგორ ხართ ახლა მითხარი მოგესალმები ჩემო უსახვარლესო არ დაიდარდელებო რა შუადღემშვიდობის მსმენელებო ძალიან მოხარული ვარო თქვენთან ერთად ძალიან მიხარია რომ მოხარული მომენატრა აქაური აურა კაკი იცა მაინტერესებს სოფო ჩვენი ოჯახის წევრია ფაქტიურად თვეში ერთხელ ჩვენთან მოდის და რამდენი წელია რაც ჩვენთან არ ყოფილხარ თუ მე მეშლება რამე და ჩემს გადაცემაში არ ყოფილხარ თუ სწორად მახსოვს სამი ან სამი 4 წელი იქნება ხო? სანამ ოპერაციას გაკეთე. აი ხლა თავ ფიქრობდი რომ მეთქე ხლა რო თქვას რომ აი სხვასთან ვიყავი გადაცემაში და აი რაღაცა ჩვენი გზები აირია. 3-4 წელი ესე იგი და მოგენატრა. როგორ მოგწოს ჩვენი ახალი სტუდია გითხარი? არაჩეულებრივია მართლა ოღონდ ისეთი კარგი. ზურგით აღარო არ. ეს ყველაზე კარგია. ხო. არაჩეულებრივი გარემოა ნამდვილად ძალიან კარგი სტაფი რაც მთავარია. ხოდა რა ვიცი ყვაროთ ესე იგი მიუხედავთ იმისა რომ 3-4 წელი აქ არ ყოფილხარ მოდის შენ დაწერილი სიმღერები ჩვენს ტალღაზე და ყვაროს ამ სიმღერებს ერი და ბერი ასე რომ მადლობა შენ რომ აქტიურობ მე სანამ ესე იგი სიმღერას დავაპრემიერებდე და ასე შემდეგ მე მინდა ვისაუბროთ თქვენს მეგობრობაზე ოო ასე ლეგენდები დადის თქვენს მეგობრობაზე რა სოფოს ძალიან უყვარხარ შენ ძალიან გიყვარს სოფო ოჯახებით მეგობრობ ესა მარტო სიმღერა ზე არ არის ლაპარაკი აქ თქვენ გაკავშირებთ დიდი ხნის მეგობრობა ხო მასია ერთგული მეგობრობა და როდის გაიცანით ერთმანეთ და როდის დაიწყო ეს ყველაფერი მე დავიწყო თუ სოფოდა შენ მოხერე ჩვენი ესეთი მეგობრული ურთიერთობა დაიწყო ძალიან ღრმა დროდან ბავშვობაში? ხო, ბავშვობიდან ფაქტობრივად, იმიტომ რომ იყო დაახლოებით 2003-4 წელი, ხო, ხო, მაშინ ბავშვები ვიყავით, რა თქმა უნდა და სხვა შორის თავიდანვე ესეთ შევეწყვეთ ერთმანეთს. მონათესავე სულებო. იპოვეთ ერთმანეთს. ხო, გარდა იმისა, რომ ნუ ინტელექტუალური თანხვედრა გქონდა, კი, გარდა იმისა, რომ ინტელექტუალური თანხვედრა გქონდა, გარდა იმისა, რომ ანუ კარგად გავიცანით, შევიცანით ერთმანეთი. ხო და მე სხვა შორის ყველგან მაგას ვამბობ, რომ ანუ ჩემს დამეგობრებას უნდა რაღაცა წუთები უბრალოდ შენარჩუნება რთული ნამდვილად და ასევე სხვა შორის სოფოც ხო და რა ვიცი სხვა შორის მე სოფოს წლებია ვიცნობ, მაგრამ მინდა ვაღიარო რომ ეს ადამიანი კახეთში უკეთ გავიცა, იმიტომ რომ საერთოდ ამბობენ როცა ტურნეში მიდიხარო ხო მოგზას კი სამოგზაუროდ იცნობ და არ ვიცი ეს სოფო შემიყვარდა თავიდან ვაფრეშეზე ხო არა გარდა იმისა რომ სოფო არის ძალიან ლამაზი ნიჭიერი ლაღი ძალიან ვიცი რა ხო ძალიან ხებაი და დიდებაი გამომდის მაგრამ ნუ ხა უნდა ვთქვათ იმით ეხა ბევრი ხო ბევრი არ იცნობს ესე ახლოს ესე ზედაპირულად უბრალოდ სოფო ბედია და რა ვიცი და არის ძალიან ღრმა ადამიანი და ყველაზე მთავარი რაც არის არის სუფთა ურთიერთობებში არის სუფთა იმის იქეთ უკვე აღარ არსებობს ანუ უყვარხარ უყვარხარ ბოლომდე ანუ ნებისმიერ დროს ხოდა თავარი ეს არის იცი და შემდეგ ხოდა აი თავარი რომ ეს არის ადამიანი კარგია მისი სიმღერაც გინდა ხომ ასე რა თქმა უნდა ჯერ აი პირიქით აღდება პირიქით აღდება ჩვენ დავიბადეთ ადამიანებად და მერე შევიძინეთ პროფესიებს კი ბატონო ეხა იმიტომ რომ სიტყვაზე მე კარგი მომღერალი ვარ მე შენთვის არა ვარ კარგი მომღერალი ჩემთვის ვარ ხო და აქედან გამომდინარე მე თუ კარგი ადამიანი ვარ შენთვისაც კარგი ადამიანი ვიქნები. ამიტომ ჯერ კარგი ადამიანები უნდა ვიყოთ. უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი და რა ვიცი ამ ადამიანს მე სტუდიაზეც მინდა ხო ვისაუბრო. ამ ადამიანს ყველანაირი ადამიანური რესურსები გააჩნია იმისთვის რომ იმეგობრობ და დაეყრდნო ბოლომდე. ძალიან ვაკეთებ. ესე იგი ისეთ სიტყვებით შემამკორო. აი ზუსტად ეგრე ვფიქრობ მასზეც და. შინგინაც და მას
რო ეხლა ეს ყოველ ჩვენ ეხა უკვე ოჯახის წევრები ვართ თაკვა ეხა ეს ამურთი ეს ურთიერთობა უკვე სხვა რაღაცა არის ჯერ ვგიჟდები ამის შვილებზე და სოფოს ანუ ორივე ქმრის პერიოდში მქონდა ურთიერთობა და ხო ანუ რისი თქმა მინდა რომ კი არ იცულება, ანუ სოფო ბედია რაც იყო, ის არის და იქნება ყოველთვის. Და ამიტომ თედა რა ბედნიერი ვარ, რა ესე მყვარობს ჩემ ბედა. გაწით ვარ. შერცხვა უკვე იზიაკ. აი ანალოგიურად ორ სიტყვას ვიტყვი, რომ ყველანაირად ყველაფერს იმას ფიქრობ, რასაც შემზე ფიქრობს, იმიტომ ახლა დროშიც რომ ბევრი რაღაცა მოვასწროთ. არა, არა, მოსაცები პრობლემა ისაუბრეთ. მართლა ჩემი სულის ნაწილია და ადამიანი რომ ის ყოველ წუთს და ყოველ წამს მეიმედება და ვიცი რომ მისი სახით გარდა ჩემი ოჯახისა მყავს კედელი ზურგი რომელსაც შემიძლია თავისუფლად დავამივიღო და ეს დიდი ბედნიერება და ეს არის ჩემთვის მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანი და რა შეეხება სტუდიას რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ბედია სტუდიო რომელიც სხვათაშორის კაკი მდამაზალა რომ გამეკეთებინა ანუ იდეა ხო ეს მაინტერესებდა ანუ კაკის იდეის ავტორი იყო კაკი და რატომაც არა სოფო იმიტომ რომ შენ მართლა გაქვს იმის რესურსი რომ ძალიან ბევრ ბავშვს შენი ნიჭი და შენი გამოცდილება გაუზიარო და მართლა კარგი თაობა აღზარდა ძალიან ძალიან ნიჭიერი მაგარი ბავშვები ყავს მართლა და მართლა ვამაყობ ყველაზე მთავარი რა რეგულაციები რო არის მაინც ასე თუ ისე სტუდია ყველანაირი კი რა თქმა უნდა ყველანაირი რეგულაციების დაცვით ვართ ყველაზე მთავარი და კარგი რაც არის ამ სტუდიაში რომ ჩვენ ანუ სოფო ძირითადად თქვენ მუშაობთ ანუ ბავშვებთან ეს ყველაზე კარგია კი ქართული სიმღერის პროპაგანდას ეწევით და არა ქავერები ხო ნუ რა თქმა უნდა ასაკს ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა ხა ეხლა არიან ესეთ ასაკში რომ ქავერებიც გორია იმიტომ რომ იყო ეს პერიოდი რომ ქართულს არ მღერის არავინ ხო ეს დაცუნდა ქართული სიმღერა უნდა არავინ არ თქვას რომ აღარ არის იმიტომ რომ ქართული სიმღერა ითხოვენ რა თქმა უნდა უნდა რო ეს უცხოური რაღაც სიმღერები ისწავლონ, მაგრამ აი ქართული მაინც აი გაჩნიეთ აი საზოგადოებაში სხვა სკოლა ქართული სიმღერა და დამეთანხმების სხვა აკადემია ქართული სიმღერა და აუცილებლად უნდა ვახსენოთ მადანა ბრეკაძე ჩვენი საყვარლესი, იმიტომ რომ დღიდან დაარსების აი ის ჩვენთან არის უბრალოდ ართულში ქონდა ჩვენ სტუდია და ეხა რაღაცა ეს რაც პანდემია დაიწყო სამწუხაროდ არჩეულებრივი პიანისტი აღარ ვიყავით იმ შენობაში და შესაბამისად ეს დისტანციურად უკვე დროებით არ არის ჩვენთან, მაგრამ აუცილებლად რომ გავფართოვდებით, გამოტონ მანანა მინდა დიდი სიყვარულით მოვიკითხო და აუცილებლად შემოგვიყვეთ. ისევ ერთად იქნებით. კი, და ყველაზე კარგი კიდე რა არის, იცი რომ ამ ბავშვებს აქვთ ხელშეწყობა იმისა, რომ გამოჩნდნენ ფართო არეალზე, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ წელიწადს ეს ძირითადად ხდება საერთოდ საახალწლოდ ვიღებთ ხოლმე კლიპს. კი, ნახე სხვათა შორის. ბაკურიანშია, ხო, ნუ თოვშია, აშკარად სამყარო. ბევრი ლოკაცია. ბევრი ლოკაცია, ხო და რა ვიცი, ყველა გამოფილია ჩვენ პირველ რიგში. და რა, სწორედ თქვენ ხართ გამოფილები, მეტყობა. ძალიან ნიჭიერი თაობა, ძალიან ნიჭიერი. ეხლა ახლა ყველაზე მთავარი, რომ აი გარდა იმისა, რომ ჩვენ ჩვენ საქმეს ვასრულებთ და ბავშვებს მუსიკალურად ვანვითარებთ, გვაქვს ძალიან თბილი და მხიარული გარემო. ხა შეგვიცი ოჯახური. აი ესეთი რაღაცა ხალასები ძალიან აი გვაქვს განტვირთვის წუთები და ყველა ერთად. ეს ძალიან დიდი პლუსია. ყველა ერთად რო რაღაცა მღერი, მშობლები. ძალიან კარგი მშობლები თან და ძალიან კარგი ისა გვაქვს. ერთადერთობით მოკლედ. კი, კი. და ბავშვებს, ნუ ალბათ უფრო და უფრო უხარიათ კიდე სტუდიაში მოსვლა, ხო? ძალიან ბედნიერი ვარ, რომ რაღაცა ჩვენ კიდევ ერთი პატარა ოჯახი გვყავს ბედია სტუდიოს სახით. ეხლა რა შეხება სიმღერას, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ და შემდეგ ვისაუბროთ იმ პროექტებზე, რომელზეც მუშაობთ, იქნებ რაიმე არის ისეთი, რომელიც ექსკლუზივის სახით შეგვიძლია გავაჟღეროთ ჩვენ სტალღაზე. სიმღერა სოფო ბედია, ბორის ბედია. მე ძალიან მინდოდა, რომ ბორის ბედია დღეს აკოპირყო. ვიცი რომ კონცერტია, ვიცით რომ კონცერტი აქვს ყვარელში. ძალიან უნდოდა. საპატიო მიზეზი. რადგანაც ეს პრემიერა იყო, მას მართლაც ძალიან სურდა, რომ ყოფილიყო ჩვენთან ერთად, მაგრამ მოვიკითხავთ ბორიკოს ყვარელში. და მე ჩამაინტერესებს, მე თუ სწორედ მახსოვს ეს სიმღერა, სოფო, შე
ისე როგორც მითხარი, არის წლების წინ, ხო? არა, შარშან ჩაფარა ეს სიმღერა და გვინდოდა ამ სიმღერაზე კლიპის გადაღება, რადგანაც ეს არის აფხაზეთს ეხება და აფხაზეთი ყველასთვის დიდი ტკივილია, მაგრამ განსაკუთრებით ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენი ფუძე არის აფხაზეთში. კაკის ეს მოუვიდა ეს იდეა, რომ ჩემთვის და ბორიკოსთვის დაეწერა სიმღერა და როგორც აი ეს მართლა რაღაცა კავშირია, არ ვიცი, ღმერთის დიდი წყალობაა და ნიჭია, როცა გაშეგიძლია მუსიკა დაწერო. ხა მე მაგალითად კი მღერი ვასრულებ შემსრულებელ, მაგრამ ვერ ვწერ, ვერ და არა მოვინდომო, რომელ ძალებს მოვუხმო, არ ვიცი, ვერ ვწერ, მაგრამ ამ ადამიანს აქვს ეს ნიჭი და მართლაც ფანტასტიკური სიმღერა შექმნა. ლექსი არის ქალბატონი ნანა ცინცაძის, მოვიკითხავ დიდი სიყვარულით და რა თქმა უნდა არანჟირება, რომელიც მართლა ყველა არანჟირება, რაც კი გაკეთე ებული მაგ სულ ცირაბზი შულთან თანამშრომლობ, მაგრამ ცირა ზიშვილი კიდე ერთხელ ვაღიარებ და მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, რომ ეს გენიოსი ადამიანი, გენიოსი, უნიჭიერესი მუსიკოსი და კომპოზიტორი. ეს სიმღერა რო შეიქმნა სხვათა შორის ხო აი ესე მინდოდა რომ მასშტაბური ყოფილიყო და ეს მაგრამ ანუ თავიდანვე იდეაში იყო ის რომ იწერებოდა დუეტი ბედიებისთვის და იქნებოდა სიმღერა აფხაზეთზე. ის იქნებოდა სიმღერა აფხაზეთზე და იქ როგორ იყო იცი მისამღერში იქ ჩემი ტექსტი მაგ დავდავებული აფხაზეთო შენახარ ჩემი საქართველო და ესევე ანუ გადავეცი ნანაცინცაძეს და გაბატონო ნანამ ნუ არაჩეულებრივი ლექსი დაგვიწერა. მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის, იცი რომ თაკო სიმღერას როცა წერ და ჩააბარებ არანჟირების ავტორს და არანჟირების ავტორი ჩაგაბარებს უკვე ამას საორკესტრო ნამუშევარს. აი ამაზე მეტი სიხარული მე მგონი არაფერი არ არის კომპოზიტორისთვის და მე მინდა რომ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ცირაბ ზიშულს. ცირა ძალიან მიყვარს, რა ქვია, ცირა ცირა ეს სწორად ეს ის მუსიკოსია, ვინც ძალიან სწორად და ძალიან კონკრეტულად აფასებს ყველა მელოდიას. მელოდიას კი ბატონო. ალბათ იმიტომ რომ პროფესიონალია და თვითონ არაჩეულებრივ სიმღერებს წერს და იცის ამ ადამიანმა რომელი სიმღერა როგორ უნდა გააკეთოს და ნუ ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნანაცინცაძეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ზაზა გოჩიტაშვილს, იმიტომ რომ საუნდ ინჟინერია ფაქტობრივად ზაზას ეკუთვნის და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ორ შემსრულებელს, ამ არაჩეულებრივ ტანდემს, დაძმა ბედიებს. დაძმა ბედიებს. შეთი ახლა. გაჩედით არ დამაწყებინო სიცილით თავს მოგჭრით. კაკი ისე ცოტა გაიცინე. აი მაქსიმა თაკო რა არის ისე ეს მემართება ძალიან შინაურებში რომ ვზივარ, მინდა რომ თავი ვაკონტროლო, იმიტომ რომ მე სრულიად უკონტროლო ხდები და მე დამაბულინგები ზუსტად. არა, არა. ვეღარ გაუძლებს ჩემი ჩემი თვინი ამას ვეღარ გაუძლებს. ბულინგიც კარგია ხახნო. მაგრამ აქ არ მოხდება ეს ყველაფერი და გაიცინე. ვინი შენებურად? არა, ამის ბრალია ყველა. ნანკა. არა, და. კაკი, კაკი. რაც თავი. დიდი მადლობა ბორის ბედიას და სოფო ბედიას, აი ამ ესეთი არაჩეულებრივი შესრულების. კაკი, რამე კურიო სომერ გაიხსენებდი. ცხოვრებიდან. ჩემი ცხო. ანუ თავიც მინდა რომ გაგაცინო უფრო მეტად. კურიოზი არა, უნდა გეტყვა შენი ცხოვრებიდან რამე სერიოზულ სხვა გაიხსენებდი, იმიტომ რომ თავი დაბოლომდე კურიოზი იყო. იმიტომ რომ აი ხა კურიოზი იყო წამოსვლის დროსაც, იმიტომ რომ მაჩქარებ და დროზე ეთერში შევდივარ და დროზე წამოეტრიე და თავი მაგიდეთ მოჭრილი და ხოდა. ესე იგი მე მინდა თქვა რომ მე კიდე არა ჩავიცი მოვიკაზმე ძალიან საშინაო თაკოსთან არ მივდივართ მოთხადე ანუ არ დაიდორდო შეამდა ვაიმე არა ეთერში უნდა შევიდე და ცოტა გამოეწყვე ესე ნორმალურად და ჩამაცვა მომკაზმა ძალიან კარგად გამოიყურები და ერთ-ერთი კურიოზი იყო ორი კვირისი როცა უნდა მოსულიყავით კაკი აი პარასკევმა გაიარა 5 საათმას და საღამოს 9 საათზე
ფაქს მიგზავნის, რომ ანონზე დამამატე. ყველანაირი დრო იყო უკვე გასული შენი სტუმრობის მოცვლის. სიმღერის ბრები და მე აჰა, მე კიდე არ მომაყოლო გეხოთ. არა, მე მიხარია რომ დღეს მოხვედი და დღეს დავაპრემიერებთ ამ სიმღერას. ეხლა მითხარით საინტერესო კიდევ რა ხდება თქვენსკენ. ერთობლივად და შემდეგ დავასრულებ რომ ამ სიმღერაზე იგეგმება ასევე კლიპის გადაღება, უბრალოდ გვინდა რომ ცოტა ჩაწყმარდეს ეს პანდემიური ფორიაკი და სიტუაცია ნახო. მაივიში და კარგი ლამაზი გემრიელი კლიპი ისიც აი აფხაზეთის ტერიტორიებთან ხო ის კადრები თავისთავად კარგი იქნება კი. და მოკლედ ამაზე იგეგმება კლიპის გადაღება და რა შეიძლება ეხლა ჩემ სამომავლო გეგმებს. ეხლა ორი სიმღერაა კიდე კაკისი ჩემთვის დაწერილი რომელიც ერთი მინდა ვახს აუცილებლად მინდა ვახსენო ესე იგი ჩვენს ცირა შოუ ბიზნესის ბაზარზე არ დავარქვი აი ამ შემოქმედებით ბაზარზე გამოჩნდა ძალიან ნიჭიერი გოგო პოეტი რომელიც არაჩვეულებრივ ლექსებს წერს ესე იგი ლექსებს წერს ისე როგორც საპოეზიო სივრცეში ასევე სასიმღერო ლექსებს წერს და ძალიან დიდი მადლობა მინდა ამ გოგოს გადავხადო ეს გახლავთ შორენა ტაბატაძე მოვიკითხავთ ნამდვილად დიდი სიყვარულით ძალიან ნიჭიერი ადამიანია რომელმაც არაჩვეულებრივი ლექსი დაგვიწერა და მის ლექსზე გავწერა სიმღერა ეხლა რომ მოვიტან მალე შემდეგ თუ ეს სახალხო სასწაულად შეასრულა სოფომ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო სოფოს ცალკე ცირას ცალკე ბზიშულს იმიტომ რომ მისი არანჟირებაა და საუნდ ინჟინერია ცირას ეკუთვნის და შორენა ტაბატაძეს კიდე ძალიან დიდი მადლობა რომ იმ ერთ-ერთ სიმღერაზეა საუბარი რომელიც ახლა მზადდება ცირასთან სტუდიაში ხო რომის ავტორიც კაკი ბოლქვაძეა და ასრულებს ლექსის ავტორი შორენა ტაბატაძე. კარგი და კაკი შენ სიმღერებს გასაგებია რომ წერ სოფოსთვის, ხვებისთვის, მაგრამ შენი სიმღერები ანუ აი მე ახლა ნახე გადაცემის დროს ახლა ნახე შენი შესრულებით ორი სიმღერა რა ჩვენს ბაზაში არის. ეს არის ჩუმის სიცივე რომელიც წლებია ჟღერს და ითხოვენ დღემდე და ასევე ცირაბზიშვილის სიმღერა რომელიც შენ ასრულებს სიმღერა დამიჯერე კი. მორჩა მეტი არ არის. მორჩა. აი ეხლა შეგემატებათ აუცილებლად. მორჩა. აი ეხლა აუცილებლად. აი მართლა არ გეპატიებ ადამიანს რომელიც ესე კარგად მღერის. აი არის. კი, აი ნახე რომ რა არის იცი რომ თაკო მე აი დაუშვა დავწერე სიმღერა, ხო? იმ წუთას ალბათ არ ვიცი რა ხდება, ჩემ თავზე ვერ ვფიქრობ. არა, მე არ გავოხარე არც ერთი. იცი, ყველა წავარდი. არა, აი უცებ დავინახავ სიტყვაზე ვიძახ, აი ეს თაკომელიქიშვილის სამღერია. უცებ დავინახავ, აი ეს სოფომ უნდა იმღეროს, აი ეს იმანუ უნდა იმღეროს, ეს იმანუ უნდა იმღეროს. ისე ერთხელ არ გამოიწერია თაკოზე გემი. აი ეხლა აუცილებლად იცი რა არის, პატარა ექსკლუზივს ჩავაგდებ შენს გადაცემაში და პირობას ვდებ და ექსკლუზივსაც გაძლევ რომ აუცილებლად დაგიწერ ძალიან ლამაზ სიმღერას. მადლობა, ისეც. ხო, საშენო. ხო, რაღაცა პოზიტიური მხიარული რა საჩენი. კი, და პოზიტიური. არა. აბა რაღაც პოზიტიური. ვიტირე ბევრი. არა, უკვე იტირა. გამოვიტირე. არა, ხმერთმა ბედნიერი გამყოფოს, არასოდეს არ იტირო, იმიტომ რომ არ გიხდება ტირილი. მე ხო იცი როგორი მხიარული ვარ, მაგრამ სევდი სიმღერაში უფრო. ხო, იცი რა არის. ზოგადად დრამატული ქალი ვარ. ჩემს ეთერს თუ უსმენ, თუ მე გიორგი ხوار გვისმენს, ჩემ ეთერში აი მთელი 6 საათი მაინც ებდა. რაც არ უნდა კარგ განწყობაზე ვიყო, მე მიყვარს სევდიენ სიმღერები. ნანკა გადი მოაცდინე და ლაპარაკე რომ ვილაპარაკო აქ. მე ძალიან მიყვარს სევდიენ სიმღერები და ესე იგი პირობა დადე, რომ იქნება მესამე სიმღერა კაკი ბოლქვაძე და სიმღერა რაღაცა ახალი, ხო? ანუ იქნება და დუეტიც იყოს, ან მე ვფიქრობ რომ არ უნდა გაჩერდა. მესმის რომ ზრუნავ სოფოზე უხერხული. იწერება უხერხული. იწერება ჰიმნებით, ეს ყველაფერი გასაგებია რომ აქტიურად არ ჩერდები, მაგრამ უნდა იყოს. კი, კი და იქნება. და მე ძალიან გამიხარდება. ვიცი ჩემ. გენაცვალეში. ესე იგი სოფოს ველოდებით უახლოეს მომავალში ახალი სიმღერით და კაკის ორი ახალი სიმღერა. ორი ახალი სიმღერით სოფოს ველოდები და კაკისაც ორი ახალი სიმღერით ჩემთვის და თავისთვის.
კიდევ რამის ხომ არ დავამატებთ? ბორის ბედია მინდა მოვიკითხო, ჩვენი ბედია. არ დაიდარდო სტუდიიდან და რაღაცა სიახლეები მე დარწმუნებული ვარ ექნება ბორიას და როცა მოახერხებ საოცრად მოვიპატიჟებ მას, ცალკე თქვენს გარეშე. ჩემი ქართველი ტომ ჯონსი. კი, კი, უმაგრესი მომღერალი, უმაგრესი მომღერალი. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, გამახარეთ. გასამბობ, პირიქით მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა გიორგი მშვენიერაძეს. ძალიან ძალიან კარგ და კეთილშობილ და ძალიან საყვარელი. ლებს და აპროპირებული ჩვენი მეგობარი. და მადლობა არ დაიდარდოს, მადლობა უმაგრეს და უსაყვარლეს თაკოს და ჩემ თქვენს მსმენელს, ჩვენს მსმენელს, რომლებიც ესეთი ერთგულები ხართ და გიყვარვართ, მეც ძალიან მიყვარხართ. ეს არის დიდი სტიმული, როცა ხალხს იყვარხარ და უნდა იაქტიროთ. Кайкат, каки. Аუცილებ. გავიგეთ? გავიგეთ. მოდი ახალი სიმღერით. მოვდივართ ახალი სიმღერით. მე ისე შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ დავაპრემიერებთ ახლა პატრიოტულ სიმღერას, სიმღერა აფხაზეთო, მუსიკის ავტორი გახლავთ კაკი ბულქვაძე, სიმღერას ბედიები წარმოადგენენ სოფო ბედია და ბორის ბედია. არანჟირება ეკუთვნის და ცირა ბძიშულს, ზაზა გოჩიტაშვილის სტუდიაში ჩაიწერა და ლექსი ნანა ცინცაძეს ეკუთვნის. ხომ ეს ყველაფერი რამაგრა დავიმახსოვრე? არცამი კითხავს. მოვისმინოთ, მიყვარხართ, ბევრი წარმატებები და გავაჟღეროთ სიმღერა პრემიერა ჩვენს ეთერში. მოისმინეთ, შეაფასეთ და შეიყვარეთ.